ხაიუშკი ყველას თივარშვიდობის ყველას აბა როგორ ხართ როგორ ბრძანდებით იმ დღეს ვიპოვე დალაგების დროს ეს მაისური რომელიც ერთ აღარ მახსოვდა რომელიც ძალიან მიყვარს ყოველდღიურად ხალხო ნახეთ ჩემი მოცელი უფრო და უფრო გამომშრალი ხდება აი ნახეთ მე აი ეს უყურეთ აი ეს მაგ ძალიან თხელი და ნახეთ ხა ზედმეტი ნახეთ რამდენი მაქვს ზედმეტი ესენი რომ წავა ნახეთ როგორი იქნება ჩემი ის იმიტომ რომ ეს წელი ყოველთვის ესეთი წელი მქონდა აი ხედავთ ხა ქვემოთამდე კიდე არ წევ ანუ აი ძალიან ასეთი რა და ესენი რომ მიდის ვაფშე იცით რა დგება და ანუ ბევრად მეტად იყო რა ხო და ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტად გამომშრალია და ეს რა მიხარია ვეცა მოიდგენთ ეოშტა ნუ ახლა კი მართალია იგას დამოდების დღე გველოდება ზეკ და მაგრამ იგარაფერი მე თუკო საბადების დღეც არის მაგრამ იგიც არაფერი თვეში თუნდაც ორი დღე არა ფუჭებს არაფერს ხო ვიცით ჩვენ აფუჭებს გადაბმა ის ყავა ისევ არ მაქვს და ისევ მეზარება მაგის აიღო წასვლა პატარა ბუსუსები მაქვს ამოსული და საღამოობით მინდა რომ გავიკეთო იმიტომ რომ მაგას რო ვიკეთებ ეპილატორით მე ვეღარ ვისხავ დეზოდორანტს და დღისით ახლა ისეთ ცხელა რომ შანსი არაა რა და საღამოობით კიდე მავიწყდება ორი საღამოა მავიწყდება ხოდა ეს ჯერ კიდე ხორცია ახლა წავიდეთ გავიკეთოთ არ ვიცი სალუზმე როგორ დავარქვა ეხლა ამას მაგრამ თან სალუზმეა პრინციპში რატო არა ასე მე საფურე გავიკეთოთ მისამოგავიკეთოთ აი აქ ნახე სულ უფრო და უფრო ემატება ხა ეს ნახე ჩავიცვი ერთხელ და მე აღარ მიჭი ხოლმე რომ უკან დავაბრუნო მაგრამ აი რა ვქნა უნდა ვიყიდო ის პატარა გადასაკიდეობა ხო იცით ამ სკამზე მიწვი ახლა ესეც მე და ერთხელ და თან რო შემოვდივარ გარედან ხო მაინც რაღაც დონეზე ნესტიანია და აღარ მინდა ხოლმე უკან შევაბრუნო ხო ხდები მეც შევაერთო ეს კი დაუკავშირდა ესე ვიტუნების გუშინ საღამოს გარეთ რო ვიყავით всё განთავისუფლდა და ასე თუ არ ქენი ყოველ დღე მე იხლამება აქაურობა ხო ხდები ხო ხდები როგორ მეზარები ხამ ამის ისა და ალაგება მაგრამ ეს სავალაგოთ მოდი ეს პიჟამო ადრე ყველაფერს იმ სკამზე ვდებდი რა და მე ის სკამი უკვე ვეღარ სუნთქავდა ეს უკვე გადასაგდებია იმიტომ რომ შევამჩნია რომ დავდივარ ვიდეოში უკან ლანდვა დაიწყო ანუ დაკუცუნა ჩანს შორ ტრუსი და ის ჩანს რაღაცნაირად რა უსიამოვნოთ მოიცავ ფართები გადასაწევია მეთქი ესე რატო ბნელა გამოვახოთ ფანჯარა ცოტა ანიალდე ეს პირა მშვიდობისა აბა როგორ ბრძანდებით როგორ ვართ
აი ამ ძაღლს ამოაქვს გუშინ ჭამა სტაფილო. ხო და სტაფილოს ისინი ვიპოვე საწოლში დღეს დილას. რა ვიცი თუ კიდე რამე არის აქ. ბეწვების გარდა, ბეწვები ხო რავი. უამრავი. ეხლა ცვიოდა ძალიან. ხო იცლიან ეგენი ზაღლუკები ამ დროს. ხო და ბეწვად იყო ქცეული. აი რა უნდა ხო 2 წამი და არ ვაკეთებდი და მერე რო შემოხვალ. აი რაღაცნაირად შენ თვითონ გხდება სულზე რა. აი ეს არ არის საჭირო, არ ვთხოვ ჩემ თავს რაღაცა იდეალურად გავაკეთო ანა ესე რაღაცა ბებიები რო ამწარებდნენ ხოლმე ნაკეცი არ ქონდეს. არა სამბობ ანუ ეგ კი არა პროსტა რაღაცას გავდეს მოდი ისიც წავიღოთ რა. 2 დღის სტუმეტის აი ნახებინარია. ვინ მელოდება პატარა ქალი პატარა. აბადი ამშვიდობისა ყველას. დღეს არის შაბათი. შაბათი დღეა დღეს და დღეს ბავშვები მიდიან რა თქმა უნდა რუსთავში. ხო და გოგოების დღე გვექნება ჩვენ რა თქმა უნდა სიცოცხლეებიტონი. ხო ისევ არ მაქვს ნალექიანი ყავა გუშინ აქ პირველად შევედი ხალხო ცხოვრებაში გვირილაში. აქ დადიანზე არის ჩვენთან ახლოს და პირველად შევედი. გავხსენი ბარათი. ხო და ვიყიდეთ ისა ლუქსის ჩიფსები რამდენი ხანია არ მიყიდია. იმიტომ დიდ მარკეტებში არ არის ხოლმე და ის სასმელი კიდე უშაქრო რო არს იკოლას აქეთ არ არის და იგი ლიბრე უფრო შორია ჩვენგან და გუშინ აღმოვაჩინეთ ეგ რომ გვირილაში არის და რატომ პარკში რო ვიყავით კარფურში არ წავედით იმიტომ დღეს განმავლობაში რა ვიცი ევასაც უყიდეთ ტკბილი და რაღაცა ანუ კარფურში არ გვინდოდა წასვლა და გარეთ იქ დაინახა სათამაშო. ხო იცი ეს გამოშლილი როა ხომ ეს სათამაშოები ბავშვების იმათ ხარახურა საშინელი ხარისხის სათამაშოები. ხო და მინდაო. ხო და კიდე კაი იმხას გადარიცხვით ქონდა ჩარიცხვით. თორემ მე ხო იცით ქეში პრობლემა მაქვს. სულ პრობლემა მაქვს კი არა ქეში არ მაქვს. არასდროს. ხო და უყიდეთ რაღაცა სანტას ირემი იყო, რომელიც ანათებდა, რომელიც უკვე მოსპო, ესე გაწევა და აი რაღაც ანუ იგაჩვენებს როგორია მოკლედ და ის ჰაერი გამოუვიდა, თუ რავი რა მოუვიდა, არ ვიცი. ეგეთი დიდიც უყიდეთ ადრე. რაღაცა ესეთი ბუნტღლები ჰქონდა იმაში, თბილისი მოლში, 20 ლარა თუ რაღაცა და უცებ გაფუჭდა ისიც. რო ანათებს ხოლმე თან. ხო და მე ეგ წამოვედი ხალხო სახლისკენ უკვე ამოუხვია და ჩიფსიო, ყვითელი ჩიფსი მინდაო. მე გაახსენდა. მე რაღა მიმობრუნებდა. კარფურში რაღაც ამიყვანდა და მეთქი მოდი აქ შევიდეთ. იქ იყო გვირილა. მოიცა მეორე ტელეფონსაც გამოვიტან. ეს დავდგათ ასატუღებე. ხო და შევედი გვირილაში. იმდენი რაღაცა ვნახე გვირილაში ყოფილა. რაც აი ჩვეულებრივ თუნდაც კარფურში, ორნავიში ანუ იმ მაღაზიაში რომელშიც ჩვენ დავდივართ ხოლმე არ იყო. თან ისა აწერია ფასები და თან ფასები აწერია ცალკე კიდე მეგობარი ბარათი ქვია გონი იმ ბარათით რა და მეთქი რა დაჭირდება მეთქიო გახსნა და 10 ლარის შენაძენიო კაკას 12 ლარის იყო ჩვენი 11 და რაღაცა ის 95-ის თუ რაღაც. ხო და პირადი ნომერია. მაგრამ მე კი გავხსნათ, გავხსნაი 4 ლარი დააკლდა 4. ხო და ეს აქ მაქვს ყავა რომელიც არ დავლიე. აღარ მახსოვს რაზე დავისხი საერთოდ.
გუშინდელი. მოვლეცოთ, რანაირ მიყენი ხარ ხო? გვერდულად. მიყვარხარ ჩემო მზეო, ჩემო ვარსკვლავო, ჩემო სიხარულო. ეს სანამ დაისრება ისე რაღაცა უსვია აქვს, მაგრამ სანამ დასველდება უკვე. ხო, ხალხი მოკეთესტი საღამო ქონდა. მერე მე მოგიყვებით იკასო ჩხუბი, არ მიჩხუბია უბრალოდ ძალიან გაუბრაზდი. კაი. და ვჯუჯღუნებდი, ვჯუჯღუნებდი ეკალებმა რო ვიცით რომ გაუბრაზდებით და აი ეგრე. რა მინდა ეხლა ყავასთან? თქვენ როგორ ფიქრობთ? მე მიყვარხარები ტუნტული. ევის ტუნტული. მე შევჭამ. შევახრა ტუნება იქნება. აი იქნება ხალხო. დედას ტუნტულია ეს ტუნტული. მაიმუნი ტუნტული. აბა მარშმელოუ. ვარდისფერი, სისფერი, ყვითელი, სისფერი, თეთრი წმინდა, 14 გრამი. აბა ეხლა ყოველი მინდა. უცებ ვიფიქრე რომ აღარ იყო და ეს ყველი გამოუღიათ იმერული და არ ჩაუდიათ უკანა. ეხლა ვხედავ რომ იქდევს. მერე ფუჭდება, ვერ გავაგები. ვერ. ანუ ზემოდან იკეთებს ყაფყივით რაღაც. ჩააბრუნე უკანაც ნელია. არა. ხო, ის არ მაქვს არაფერი. ისეთი. მე რომ მიყვარს, იმას მივცემ. ევას. თეთრი, ვარდისფერი, ლურჯი, ყვითელი. და ანდრიასაც მივცემ. სისფერი, ორ სისფერს მივცემ. ერთ თეთრს და ერთ ვარდისფერს.
და თოკოსთვის დარჩება 1 2 3 4 და 2 დარჩება კიდე ჩემთვის. ასე. na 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 ესე თუ არ გავანაწილე მე. ეს ჩემი იყო. ჩემთვის ვიყიდე მე. ისინი თავისთვის ასწრებობენ იმ წუთშივე ჭამენ. ხოდა მე ესე აი გუშინაც მივეცი ევას დღეს ახლა სახში არიან ისინი ამათაც მივცემ და ასე ყოფნის უფრო დიდხანს ხო ხდებით. კაი, ეხლა რა მინდოდა ყავა დავასხათ. ეს გუშინი რაზეც გავაკეთე ჩემი, ისე იმაზე გავაკეთებ დღესაც. თეთრი. შევბოლოთ. ერთი ვქნათ თუ ორი, მოდი ორი ვქნათ. ორი ისევ ჭამოთ. ესე. წოდივით. მარშმელოუს წოდი. არც გაკეთებია თუ არა. მე თორნიკე და ანდრია მასწავლის. ეგენ აკეთებდნენ ხოლმე თავისთვის. ანდროს. ანდროს. აი იქ შენ და ევას მოგეცით 4-4 ცალი მარშმელოუ. იცი რა სუნია ხალხო აი სუნი არის კიდე ცალკე ისა სამყარო ესე არ დავდებ ამას იმიტომ რომ დაეკრობა და დაიშლება და მოვიტანოთ ისეც ტელეფონიც ავიღოთ, ჯიბე როცა მაქვს მიყვარს. დავიდეთ. ეს არის პროსტა ახლა ამას რო შეჭამ და ამას აი სხვა რაღაცა მადაკაია უგემრიელია. უგემშვიდობისა ყველას. ნახოთ აბა თქვენ ძვირფასი კომენტარები ძალიან მიყვარს. ესე. ძალიან მიყვარს კომენტარების საკითხვა დილას. თეკო მშვიდობაში თოკოს ტელეფონი კიდევ ბევრი შენაძენი ნინი ძვირფასო მადლობა ჩემო საყვარელო. დიდი მადლობა.
მართლა ნანიკო, ნინი, გამარჯობა ბედნიერებას გისურვებ შენ საყვარელ ოჯახთან ერთად. ძალიან მესმის შენი დაუფასებლობა, დიდ იმედგაცრუებას და თვითმგვემას იწვევს. დღევანდელ დროში სამწუხაროდ სუფთაგულის ადამიანებს უჭირთ ამ რეალობაზე მორგება. კომენტარით რთულია ამ ყველაფრის გადმოცემა. ძალიან ტკბილი ხარ ადამიანო. აი, დავინახე, რომ შენ ზუსტად ის ადამიანი ხარ, ვისაც უჭირს მორგება. ეხლა ნახე ჩემ პოზიციას გაგიმხელმე სინამდვილეში. აი მე არავის ბრალი არ არის ის, რომ მეტი შემოსავალი არ მაქვს დღეს, რატო? ადამიანები როცა ცდილობენ, აღწევენ იმას, რასაც ცდილობენ. მე აი აქამდე ისე მოვედი, რომ არ მიფიქრია ფულის შოვნაზე. ანუ მოდი გავმიჯნოთ. მე არ ვსაუბრობ იმ ფულზე, რომელთაც შეიძლება ჭამო, ანუ დაიკმაყოფილო ელემენტარული მოთხოვნილებები, შენი შვილებისთვის საკვები გქონდეს, ან ტანსაცმელის ჩაცმის, ან რაღაც, ანუ ეგეთ ფულზე არ ვიძახი. მე ვიძახი აი, რასაც ქვია გამდიდრება. ანუ მე მაგისი სურვილი არ მქონდა და უფრო მეცაც გეტყვით, სურვილი კი არა, მაგაზე ფიქრის ფუფუნება არ მქონდა, იმიტომ რომ მე თვითონ ვიყავ იმდენად ტრავმირებული, იმდენად გაუბედურებული და იმდენად დაკარგული, რომ ჩემ თავს თუ არ ვიპოვიდი, ანუ მე ვგრძნობდი ჩემ სულში, რომ მე დაღუპული ვიყავი და საერთოდ როცა იღუპები იქ, აი თუნდაც ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს იგივე ფული და რაღაცა, რომ დააყენო იმ ზღვარზე, რომ აი იღუპება და რაღაცა, ანუ ისიც კი გულგრილი გახდება ფულის მიმართ, არა თუ ისეთი ადამიანი, ვისაც ზოგადად ძალიან არ უყვარს ფული. ანუ აი, ეხლა რას გულისხმობ? ძალიან მიყვარს ფულის ხარჯვა, მე და ვის არ უყვარს, მაგრამ არ უყვარს ფულში რომ ვამბობ, რას გულისხმობ, იცი? მე არ ვიკადრებ ყველაფერს ფულის გამო. ანუ ხო ხტები, მე არ ვიკადრებ ფულის გამო ყველაფერს. მე ჩემ თავს არ ვაკადრებ, თქვენ არ გაკადრებთ ფულის გამო ყველაფერს. და ადამიანები, რომლებიც ფულის გამო ყველაფერს იკადრებენ, მე არ ვამბობ ბლოგინგში, ზოგადად ცხოვრებაში, უმეტესად ყოველთვის დიდრები არიან, დიდრდებიან ჯამში, იმიტომ რომ ანუ მთელი მაგათ ცხოვრება ინტრიგებზე, სიბინძურეზე, აი აბსოლუტურად არაფერზე რო უკან არ დაუხევი ადამიანს. მიზანი იყო ერთადერთი, რომ დაეგროვებინა ფული. ანუ ჩემი მიზანი ეგ ვერ იქნება ვერასოდეს, იმიტომ რომ ანუ ისევ თუ მე მაგას გავაკეთებ, მე მოვკლავ და დავკარგავ ჩემთვის ყველაზე ძვირფას ადამიანს ამ ქვეყანად, ჩემს თავს. ანუ მე მოვკლავ ჩემს სულს. რომელიც მასეთი არ არის. ანუ ჩემი სული მასეთი არ არის. როგორ ძალიან საუნა მიყვარდეს მაღაზიაში სიარული. ანუ მინდოდეს ნებისმიერ რესტორანში ასვლა, კარგად ჩასმა, მანქანა, ტელეფონი, ფული, ბინა, ყველაფერი როგორ ძალიან საუნა მინდოდეს. ანუ რომ მითხრა რომ აი ამის ფასადა ვერავინ გაიგებს, მარტო შენ გეცოდინება. მე ანუ არ შემიძლია ჩემ თავს მაგას მე ვერ გავუკეთებ. იმას კიდევ თავისით არავინ არ გაფასებს. ეგ 100%-იანია. შენ თუ არ თქვი, მე ადრე არასდროს არ ვამბობდი ხოლმე იმას. ჩემზე არ ვსაუბრობდი ხოლმე რა, მაგრამ როგორ რაღაცა იცი, შენ თუ არ თქვი, შენ თუ არ დააფასე შენი თავი, ისე გადაგახტებიან ვიგინდარები, ბინძურები, შენზე ყველაფრით ნაკლებები და ისეც დაიჭერენ, რომ შენ ვაფშე არავინ არ ხარ, რომ აი მეტი არც შეიძლება რა, ამიტომ აუცილებელია რომ შენი თავი დააყენო იქ სადაც გეხარ. ანუ მე არ ვსაუბრობ უფრო წინ, არა, მაგრამ არც იმაზე ვსაუბრობ, რომ უფრო უკან. ვინც ხარ, სადაც ხარ. კიდექი იქ, ხო? ხო, ეხლა აი ნახე რეალობაზე მორგებას რაც შეეხება. აი მე ვუყურებ ამ მანჭვა-გრეხვას, ვუყურებ ამ სიბინძურეს ყველა მხრიდან. აი ამ ყველაფერს აბსოლუტურად ვიცი ძალიან კარგად რა იყიდება და შემდეგ და მე ვიცი ასევე ერთი რაღაცა. ჩემი ადგილი მანდ არ არის. ანუ ჩემი ადგილი არც ერთ კატეგორიაში, არც მეორეში.
ანუ ჩემი ადგილი მან და არ არის, მე გვიცი. ანუ მე რო იქ მივიდე, მე შემიძლია ერთ მხარესაც და მეორესაც ერთ-ერთი მოწინავე გავხდე, მაგრამ ჩემი ადგილი მან და არ არის. და ისევ მე ამ დროს რაც გავაკეთებ, ვუღალატებ საკუთარ თავს. მაგრამ ეხლა კაი რა არის? აბსოლუტურად ყველა ადამიანს აქვს რაღაცა თავისი. რაღაცა ძალიან ძვირფასი. და როცა შენ გაქვს რაღაცა შენი და რაღაცა ძალიან ძვირფასი, ეს არის სამყაროს კანონი. სამყარო ამას ცვლის იმ ენერგიაში, რომელიც შენ გჭირდება. ეს შეიძლება იყოს მომენტში გამოწვდილი ხელი. შეიძლება იყოსო გაგიმართლა იმ წუთას, შეიძლება იყოს ფული, ანუ მონეტიზირდება იმაში, რაც შენ გჭირდება. ოღონდ შენ უნდა იცოდე რა არის ეს და უნდა გააკეთო ამის მონეტიზირება. მე მივხვდი ამას. ანუ არ უნდა დაარიგო იმათში, ვისაც ეს არ სჭირდება უფასოდ, იმიტომ რომ ძირს დაყრიან და ასეთ ფეხით შესდგებიან, არამედ უნდა მისცე მათ ეს შენი ძვირფასი რაც გაქვს, ვისაც ეს უნდა და ვისაც უღირს რომ ამაში რაღაცა თავისთვის არც ისე მნიშვნელოვანი გადაგიხადოს, მაგრამ შენთვის ეს მნიშვნელოვანია. და ყველას გვაქვს რაღაცა ასეთი, აბსოლუტურად ყველას. და აი ეს რაც არის და როგორიც არის, მე შენ ყოფნის. აი ეს არის ჩემი გზა. მე ვიცი რა უნდა გავაკეთო. მე ვიცი რა არის ჩემი გზა. მე ვიცი სად არის ჩემი ადგილი. და მე ვიცი როგორია ჩემი სული. და მე ვიცი მე არ ჭირდება მაგათ მოვერგო. მე მაგ დისტანცია. ყველასგან ვისი ნაწილიც მე არ ვარ. ყველასგან ვინც ჩემი ნაწილი არ არის. და ეს იქნება. და ეს სწორია. მოგემდერია. ვიდეოს ვამონტაჟებდი და ძალიან მინდა რომ ჩავამატო ეს რომ ანუ ჩემი ადგილი არ არის არც ერთგან და არც მეორეგან და შვენიერი ის არის რომ მე არ უნდა მოვერგო არაფერს რაც ჩემი არ არის მე უნდა ვიპოვო ჩემი ადგილი. ადამიანები რომლებსაც გვიჭირს მორგება არ უნდა მოვერგოთ. სამყარომ ჩვენ განსაკუთრებული ძღვენი მოგვიწვენ ჩვენი ადგილი გვაქვს და ის უნდა ვიპოვოთ და იქ უნდა ვიყოთ და ის უნდა ვიყოთ ვინც ვართ. ძალიან კარგი იყო შენი კომენტარი. ნანიკონა. მარიკონა პატარაობიდან მიყვარხარ. მადლობა ჩემო საყვარელო ძვირფასო. ლელო, კინი მართალი ხარ საყვარელო დიდი შრომა და ნერვია საჭირო. მარტივი ამბავი არ არის. დიდი გამბედაობა სჭირდება და მზაობაც. დიახ, ესეა ძვირფასო და ვისაც არასდროს გაუკეთებია ძალიან მარტივი გონია. უფრო მეტიც უსაქმურობაც გონია. მაგრამ აბა თვითონ სცადოს და მიხვდება. ანუ ერთი დღე და ორი დღე ყველაფერი ადვილია აბსოლუტურად. აბსოლუტურად. მაგრამ მე ვამბობ წლების განმავლობაში. ნახეთ, ჩემს არხზე. $4,500 ვიდეო დევს ჩემს არხზე. 4,500 ვიდეო დევს ჩემს არხზე ხალხო და ნახვები ნახეთ 39.1 მილიონი ნახვა მაქვს. ანუ მიყურებენ 23%, 18, 24, 31%, 25, 34 და 21%, 35, 44 ქალები.
კაცი 19% მიყურებს, ქალი 80%. 99% მიყურებს საქართველოდან. 1% გერმანია, 1 საბერძნეთი. მეც საქარად ჩვენებს იქ უკვე შეინთუნა შეხვიდა. თეიმია ქევიტუნა რა პაწაწინა. ეს ნახეთ ხალხო. ეს. აღარა პაწაწუნა. ასე შემოძვირფასებო. ხო. ია, ჩემი სიყვარული გოგო ხარ შენო. მადლობა ზება, ძალიან ბევრი სითბო მივიღე გუშინ თქვენგან სხვათა შორის. ჯილიან, შეგიძლიათ დააბრუნოთ ეს кейსი წესიც უნდა დააბრუნოთ. არ ვიცი, დაიბრუნებენ? არ მიყვარს ხოლმე მე აუზაური შექმნა. მაგრამ ძალიან ცუდი რაღაცა იყო ეს და ყველამ რომ დააბრუნოს ალბათ მე აღარ იზავენ. თუ ისევ და ისევ სპეციალურად შვებიან. მანენა მაი ასათიანს ღმერთო ვინც გულს ტკენს არ ვიცი ვინ არის ხო? ვიოლა კი ვინც მაიაზე ან მაიას ბედნიერ მაიასნაირ ალბათ ადამიანზე რამე სიტყვის ნიშნის მოგებით ის არა ადამიანია. ხო, აი დედა რომელიც ცდილობს რომ უბრალოდ როგორღაც გადარჩეს. აი მე რა კომენტარებია ხოლმე? ეხლა ვიცი მე რა იყო ხოლმე სულ. ეხლა ცოტა ხნის წინ შეხვდა მაიას ვიდეო. მაგ თემაზე. გემდერია სყვარი ღმერთო. ლელო ნინი მიყვარხარ ჩემო წრფელო გოგო, მე ძალიან მიყვარხარ ზურფასო. საერთოდ არ მეცოდინებოდა ეს ყველი ესეთი გემრიელი რო არის, სოფია რო არა. ლელა, ნინი საყვარელო შენ ესეთი თბილი ტკბილი და სუფთა გულის ადამიანი ხარ უბოროტო. საამაყო დედა მეუღლე წმინდა ლამაზისული, ასევე შვილები საუკეთესო მეუღლე, კარგი, რომ ბედნიერი და გახარებული უნდა იყო ყოველთვის, წარმატებული, როგორც შენ გულს გაუხარდება. ისე იქნება ყველაფერი, როგორც ოჯახში, ისე სამსახურში და შენ მიზნებში უფალი დაგეხმარება და დაგლოცავს, მიყვარხარ. მე ძალიან მიყვარხარ ზურფასო, დიდი მადლობა. ეს ყოველთვის ვამბობდი ხოლმე, რომ ეს სიყვარული თქვენი ჩემთვის ყოველთვის იყო აი ყველაზე დიდი мотиваცია და საწვავი ენერგია. ხო და წერან დამავიწყო და ის გამიწყო და თემა რომ რატო არასოდეს არ მინდოდა ფული შოვნა მე. აქამდე გარდა იმისა, რაც თქვი უკვე, ანუ მე ვიყავი დაკარგული და ჯერ ჩემი თავი უნდა მეპოვნა, რომ მე მეპოვა ჩემი გზა, მაგრამ მე ხო ეგეთი ადამიანი ვარ. მაგრამ გარდა მაგისა კიდე ბავშვობაში ძალიან უბედური ვიყავი სულ და ფული სულ გქონდა. და ამ ჩემს მიბმული, ბევრი ადამიანს გონია, რომ თუ დაიკლებს ბედნიერი იქნება. ბევრს გონია, რომ ფულს თუ იშოვის ბედნიერი იქნება, ბევრს გონია, რომ თუ გათხოვდება ბედნიერი იქნება და ასე შემდეგ. და ანუ მე ზუსტად ვიცი, რომ მქონდა ფული და ძალიან უბედური ვიყავი. ანუ ყველაფერი მქონდა და ძალიან უბედური ვიყავი. მაგრამ ეგ იყო ის, რაც შემიძლია იმასაც არ მაკეთებინებდა. თუმცა იმიტომ რომ მე არ ვიცოდი ჩემი გზა რომელი იყო, რომელიც ახლა ზუსტად ვიცი რომელია. ანუ ბევრი ფაქტორი იყო ერთად. და ახლა ვიცი რომ უბრალოდ ეს ჩემი გზის ნაწილია, ეს იმის ნაწილია მე ვინ ვარ და რა შემიძლია და რომ ჩემი მიზანი ის კი არა რომ ან გავმთითრდი ან რაღაცა, ჩემი მიზანი ის არის რომ უბრალოდ ვაკეთო ის რაც შემიძლია, რაც ჩემს სულს ამ ქვეყნად უნდა ეკეთებინა, ისთვისაც ჩემი სული ამ ქვეყნად მოვიდა. ეს უნდა ვაკეთო. всё. და რასაც ეს მოიტანს. ოღონდ მინდა ჩემი მაქსიმუმი ვაკეთო და არა მინიმუმი. ეკამ შვიდობაში, თოკოს ტელეფონზე, მადლობა. მანანა, ნინი, კარგი ბედნიერი დღე გქონდეთ, მადლობა ძვირფასო, დარია. სალამი ძვირფასო. დავიწყე იქიდან, რომ ვარ 17 წლის გოგო და უკვე 3 წელია, რაც გიყვება. ღმერთო რა ბედნიერება. შეიძლება არც იცოდე ჩემი არსებობის შესახებ, რადგან ძალიან იშვიათად წერ კომენტარს. დავიწყებ იქიდან, რომ 15 წლის ასაკში დავკარგე დიდი ბებია. ის ერთადერთი ადამიანი იყო, ვისაც ჩემი უსიწყოდ ესმოდა, ძალიან მიყვარდა, ჩემთვის ყველაფერი იყო.
ერთი წელი მელოგინე იყო და მე ვუვლიდი. ერთად ბევრი რამე გადავიტანეთ. ჩემთვის მისაბაძი პიროვნება თვით ძლიერი ქალის მაგალითია და ასე თუ ისე ძალიან რთული ცხოვრება გამოვიარე. სრულიად მარტო. მარტო იმიტომ, რომ არ მიყვარს საკუთარ პრობლემებზე საუბარი. არავის არაფერს არ ვუყვებოდი და უსამართლოდ როცა მეკცეოდნენ მინდოდა იგივენაირად მეპასუხა. მაგრამ იცი რა, შეიცვალა და ვინ რა მასწავლა. შენგან ვისწავლე, ვაი მე ხა ვიტირებ. შენგან ვისწავლე პირველ რიგში ყოველ დილით ჰაივანზე გასვლა, სუფთა ჰაერის ჩასუნთქვა და უფლის და სამყაროსთვის მადლობის გადასხდა. ეს ტრადიციად მექცა და სწორედ შენგან ავითვისა ეს პროცესი. დამართლოთ, რომ ყველაფერი უკეთესობისკენ წავიდა. ნეგატივს აღარ ვთმობ ბევრ დროს, ყველაზე დიდი 1 საათი და შემდეგ ისევ მადლიერი ვარ. სამყაროსიაც მარგულენ და სწორედ ეს ვისწავლე შენგან. ბედნიერი ვარ, მადლობა და კიდევ ბევრი რამე გესწავლებინოთ ჩემთვის, შენ ძალიან კარგი. ბევრი თვისება გაქვს, რაც მინდა შენგან ვისწავლო. მადლობა და მუდამ ბედნიერებას გისურვებ. იმედია, ოდესმე შეგხვდები. თუ ოდესმე დაგინახავ და შეგხვდები, მოვალ და ჩაგეხუტები. არ გაგიკვირდეს, ვაი მე რა ტკბილი ხარ. მითხარი რომ დარია ხარ და გამახსენდება. აუცილებლად მოდი და აუცილებლად ჩამეხუტე, იმიტომ რომ იცი, ანუ აი ეს სიტყვები ხა შენ რაც მითხარი, ჩემთვის იცი რა არის? პასუხია იმაზე, რომ თუნდაც საერთოდ ვერავის ვერ დაენახა ვერაფერი ჩემი, ანუ შენ რო რაღაც დადებითი ისწავლე ჩემგან ბავშვმა, რომელსაც ჩემსავით მძიმე ცხოვრებით დაიწყო, რომელმაც ცხოვრება, ანუ და როცა წახვედი პოზიტივის გზაზე, როცა წახვედი სამყაროსთვის მადლობის თქმის გზაზე, ანუ ეს მთელ შენ ცხოვრებას შეცვლის, ანუ არასდროს არ იქნება შენი ცხოვრება ისეთი, როგორც შეიძლება და ნეგატივისკენ რო წასულიყავი ყოფილიყო და ანუ მე თუ ამაში რაღაც წვლილი მაქვს, მე ვერაფერს ვიზავდი შენ რო ესეთი სული არ გქონოდა, მაგრამ რო დაემთხვა და იმ მომენტში საჭირო დროს შენ სულში ჩემი სიტყვა, ჩემი ქცევა გაჟღერდა, ანუ და მე შევძელი ეს ისეთი ბედნიერებაა ჩემთვის, ამას ფასი არ აქვს, ამიტომ თოდას მე დამინახავ, სადმე აუცილებლად მოდი და ჩამეხუტე და მითხარი რომ დარია ხარ და ძალიან გავბედნიერდები და ეხაც ძალიან გავბედნიერდი, ძალიან დიდი მადლობა რომ დამიწერე. საოცარი ხარ. კრისტინე, მოგესალმები ძვირფასო. მიხარია რომ გამოანათებ ხოლმე, მეც ეგრე ვარ ნინი. თითქოს ეხლა გული უნდა წამივიდეს, ეთყობა ამინდების პროექტი. აი, ყოველთვის არ ვარ, მაგალითად დღეს არ ვარ. დილაობით ვარ ხოლმე და მე მგონი იმ დღეებში ვარ, როცა ძალიან სიცხე უნდა იყოს. წინასწარ, რანაირად ვარ წინასწარ, ეგრე არ ვიცი. მე შუადღეში მივლის. გრესი, შენ აი სუფთა ადამიანს უფალიცი რა საოცარ სიბერეს პირდება. აი ნინი მაგაზრონებით და გულით უმაგრესი სიბერე გექნება. საოცარი ქალი ხარ. ღმერთო როგორ გამომართლა შენი შვილებს მეუღლეს უფალმა დაგლას. მადლობა ჩემო საყვარელო, დიდი მადლობა. ღმერთმა ინებოს რომ დავბერდე. იმიტომ რომ აი მართლა ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს ესე სოციალურ ქსელში რომ ამბობდა საუბრობდა თავის სიბერეზე და რომელიც არ დაბერებულა და ძალიან გული მტკენია ხოლმე და ეხლა ყოველთვის ვამბობ ხოლმე სიბერეზე ვიწყებ საუბარს, ანუ ჯერ ვჩერდები ხოლმე, იმიტომ რომ არავის არაფერი არ გვაქვს გარანტირებული და ღმერთმა ქნას რომ დავბერდე და გარდა მაგისა რომ ღმერთმა ქნას რომ დავბერდე, ღმერთმა ქნას რომ ბედნიერი სიბერე მქონდეს. ჩემთვის ეს პირველ რიგში იცი რა იქნება, რომ აი ისე გავიარო ცხოვრება, ეგ არის ჩემი ყველაზე დიდი შიში. იმ დღეს ეთერშიც მკითხეს და ვთქვი, ისე გავიარო ცხოვრება, რომ ჩემი ასაკისები, ვინც მყავს ცხოვრებაში, ვინც მე მიყვარს, მათაც და მეც ერთად გავიაროთ ეს ცხოვრება, ერთად დავბერდეთ და ამ ქვეყნიდან ასაკიანები წავიდეთ და თან ისე, რომ ჩვენი შვილები, ჩვენი პატარა თაობა, ვინც არის, მაგათი ცუდი არ გვენახოს. ანუ სხვანაირ სიბერეს, როცა მაგალითად ბერდება ადამიანი და უკვდება შვილი, ხედავს თავის შვილის, აი რავი, მაგაზე დიდი საცოდაობა არაფერი არ არის და ძალიან ბევრს ვითხოვ ეყან აყერა ღორი ვარ, ჯერ ის რომ მე ვიცხოვრო და დავბერდე. მერე ის რომ მე ვინც მიყვარს და ჩემ ხელები არიან, ყველა მიცხოვროს და დაბერდეს. მერე ის რომ ჩვენი შვილების თაობა
ჯამრთელად და ბედნიერად იყვნენ და კარგად იყვნენ, ანუ თავისი ასაკის შესაფერისა და დროზე ადრე არაფერი უბედურება არ მოუიდეთ და ჩვენი შემდგომი თაობა კიდე ვინც გვყავს, ისინიც აი უკვე მერე მაქვს ეგ სურვილი, აი ჩვენ შემდგომი თაობა უკვე ისინიც თავისი ასაკის მიხედვით დაბერებულიყვნენ და ისე გაგვეცილებინოს ჩვენ დაუბერებული ყავით და გავეცილებინოთ ჩვენ შვილებს. ანუ ვიცი რომ ეს არის ყოვლად ესეთი სურვილი, იმიტომ რომ არაფერი არ არის აქ გარანტირებული, იმიტომ რომ მაგალითად დეიდა ჩემი და დედაჩემი წელიწად ნახევრით იყვნენ სხვაობა და დედაჩემი 38 წლის ასაკში დაიღუპა და წელიწად ნახევრით იყო თითქმის ჩემ ხელა იყო მაგ დროს დედაჩემი. და ანუ მეშინია ხოლმე ცხოვრებაში მაგის ძალიან. ხო, ყველაფერი იქნება. ესე მგონია რატომღაც. ოღონდ ეგ იყოს. მაგრამ ვინ მოგცა ეგ როგორც გინდა, მაგრამ ეგა. ნინ რამდენ კალორიას იღებ დღის მანძილზე? ვიღებ, ესე იგი ნახე, 1200-დან 1400-მდე დღეების მიხედვით. მქონია რომ იმიღია 1200, 1300, 1400 ერთხელ იყო. აი თუ რაღაცა ისეთი შეჭამი ან ძალიან გშია, ძალიან გინდა, რა ვიცი რაღაცა, ძირითადად 1300, იშვიათად 1200, იშვიათად 1400, უფრო 1300. აი ესე 1300-ზე მე ნელა ვიკლებ. აი ხა 100 კალორია რა არის, ხო შერაფერი არ არის, მაგრამ 1300-ზე უფრო ნელა ვიკლებ. მე ვიდრე 1200-ზე და ბევრად უფრო ნელა. მაგრამ ჯანდაბას. არ მინდა ნერვის წვედა. ირმა, ბედნიერი დღეს საყვარელო. ჭიანჭველების სიმრავლე მდოლათი იცისო. იმედია ჩემთანაც. ველოდებით სიმდიდრე. იმდენია ჩემთანაც. იყვნენ და ეს სულ, ოღონდაც იცოდნენ დოლათი და სულ იყვნენ. ჭიანჭველა არ მეზიზღება. просто საჭმელი მენანება ხომ, იმიტომ რომ მე აღარ ვჭამ. პატარა ყალბებია ჩემი ამბობდა ხოლმე ჭიანჭველა თუ შეჭამეო ძალიან საშინელი მუცლის ტკივილი იცისო და არ ვიცი არასდროს არ მიჭამია ჭიანჭველა მაგის შიში და არ ვიცი მართალია თუ არა, მაგრამ იმ საჭმელს აღარ ვჭამ ხოლმე თუ ჭიანჭველა დაატისე და ისე ანუ არ მაგზის აი მაგალითად ყველაფერი მეზიზღება, ეს ობობა მეზიზღება, ნუ ტარაკანი ხომ მეზიზღება, ხვლიგი, გველი, რა ვიცი, აი ეს მცოცავი რაც არის. აბსოლუტურად ყველაფერი. ერთი რომელი არ მეზიზღება კიდე იცი? ანუ ჭიანჭველა უფრო ნაკლებად. ჭიანჭველაზე ცოტა მეტად რაც არ მომწონს, მაგრამ სხვებზე უფრო ნაკლებად. რაღაცა წითელი ის რო არის ჭი აი ბუნებაში დადის ხოლმე წითელია და უკან 4 წერტილი აქვს შავი. რაღაცას ეძახიან მაგას. მე ხანძრეო თუ რაღაცას. აი ხმელი ავიყვანო ხელში. ისევ ქრისტი ჭიანჭველები მთლას ყველა სახლში არ არიან ჭიანჭველებმა ფული იცის. ეთყობა რაღაცას მიმზადებს. ყოველდღე მარჯვენა ხელზე ცოტა შაქარი დაიყარი და თქვი ტკბილო ჭიანჭველებო მომიტანე ფული და წარმატება და იყოს ასე. კაი მეორე სამჯერ და შაქარი გადაყარე. ვაიმე, უნდა დავიწყო. და მე მაგას დავაბრალე. ზოია მშვიდობიანი ბედნიერი დღე თოკოს მშვიდობაში ტელეფონი ბედნიერად მოიხმაროს. მადლობა დუბრა. მე სხვაც რომ ჯერა ესეთი რაღაცების ცი. ზოია მადლობა ძვირფასო. ელდინო გილოცავ თოკო კარგი ამბების გაგებაში საყვარლები ხართ. მადლობა ისე მოწონს. თან თავისი არჩეულია. ხო და განამაგაზე ნაკლები ტელეფონი ქონა. მაგრამ უკეთესი ტელეფონი ქონა მამამის მაჩუქა. მაგრამ რაღაცნაირად ისე არ უყვარდა რა. ეხლა რომ ვერ მოირგებ რაღაცანაირად წაია, მაგრამ ვერ მოირგებ. ხო და ეს აი სულ რაღაცნაირად მოიგო, ისეთი კაიაო რომ ვერც კი იტყვი რომ Xiaomi-აო, ესე თქვა. რატომ მეთქი ეგრე რატო და ამბობენ რომ არ არისო კაი Xiaomi, მაგრამ რავი ძალიან კაია ეგ. ეთო კარგი ოჯახიო, მიყვარხარ ძვირფასო. ანნა, სალამი ძვირფასო, ნინი.
მე თვითონ მაგალითი ვარ მაგის, რასაც შენ ხსნი და რის განაც იცავ შენ პატარა პრინცესას. ბაგა ბაღში მყავდა უთბილესი, უტკბილესი აღსტელი, სადაც დიდი სიხარით დავდიოდი. შემდეგ წელს კი დიდების ჯგუფში ისეთი მკაცრი მყირალა მასწავლებელი შემოხდა, დედაჩემს უთხარი, რომ მე მან სიაული არ მინდოდა და მე შინოდა იმ ქალის დანახვაც არ მინდოდა. ბაღის მიუხედავად იმისა, რომ მე არაფერს ვაშავებდი და მე არ მიყვიროდა. გარემო მსტრესავდა, მადლობა დედაჩემს, რომ იმ დღის მე აღარ წაუყვანი ვარ ბაღში და სახლში ვყავდი. ჩემ შემთხვევაში მე გამოვხატე ემოცია და მშობლებით გაგებით მოეკიდა, მაგრამ რამდენი შემთხვევა რომ ვერ ამბობს ბავშვი ან მშობელს არ აქვს სხვა გამოსავალი. ევიტუნა ძალიან ჭკვიანი გონიერი და მართლაც სათუთი გოგოა. მადლობა ჩემო სიყვარულო, როგორი სიტკბოთი, აი მართლა სისათუთით, გულით და აი ესე დაწერილი შენი კომენტარი, სულ ბედნიერი ყოფილიყავი ძვირფასო. ხო, აი ეგ არის, რომ რამდენი ბავშვი დაიტრამვა ისე, რომ ვერც გაიგო მშობელმა ვთქვათ, ხო? ხო და რა ვიცი. ძალიან სამწუხაროა, რომ ასე ამაზე ფიქრი გვიწევს. და არ არის შესაბამისი მიდგომა ბაღებში, მაგრამ იმედია, რომ ოდესმე არა მარტო VIP ბაღებში, არამედ ჩვეულებრივ ბაღებშიც, ანუ ეხლაც იქნება რომელიმე ჩვეულებრივ სახელმწიფო ბაღებში ძალიან კაი სიტუაციები, მაგრამ მე ვამბობ არა ისე რომ გამონაკლისი იყოს, არამედ ნორმა რო იყოს რა, ხო ხტები? იმედია, რომ იქნება. რაღაც ის ხმა მინდოდა დამავიწყდა. რაღაც კომენტარი უნდა გამაკეთებინა და სანამ წავიხე ეს დამავიწყა, შუაში მახსოვდა. რა უცნაურია, არა უშავს, შეიძლება გამახსენდეს. მარიამ, თოკოს მშვიდობაში ახალი ტელეფონი ძალიან კარგები ხართ, მადლობა ჩემო საყვარელო. აი წავიკითხე ყველა კომენტარი. მიყვარხარ ძალიან, გისურვებთ შესანიშნავ დღეს. გუშინ მეორე ვიდეო არ იყო, იმიტომ რომ რაღაცები გადავიყვა სამივე ტელეფონში. ძალიან პატარ-პატარა ფრაგმენტები, გუშინ ძალიან ეგრე მქონდა. ხო და გავაერთიანებ მაგ ყველაფერს და თუ რამე გამოვიდა, პატარას რო იყოს, დაგიძებ. თუ არა და რა ვიცი, დღესაც გადავიღებ და იმას მივამატებ და მერე დავდებ. დღეს მინდა რაღაცა მე და ევა შევკვეთოთ რამე. მაკდონალდს ახლა ნახე კალორიებს რო ითვლი მაკდონალდსი არის ძალიან მშვიდი არჩევანი. კვებისთვის, იმიტომ რომ ნახე მე არ ავირჩევ 1200 კალორიან ბურგერს, იმიტომ რომ მე ისეთი ტიპი ვარ, რომ მე კიდე მშვიდია. ანუ რაც არ უნდა კალორიული რაღაცა ვჭამო ერთხელ, ჯერთი ბოლომდე ვერ ჭამ და მეორე კიდე მშვიდია. ანუ და იმ შემთხვევაში თუ ბოლომდე შევჭამე ძალით და ზედმეტი მომივიდა, მე კიდე მაინც მშვიდია, ხო ხტებით? ხო და ასე მომდის ხოლმე ზედმეტი, თუ კიდე ვჭამ და უმეტესად ვჭამ ხოლმე. და ეხლა რადგან კალორიებს ვითვლი, მინდა მოვძებნო რამე ისეთი ბურგერი, ან მენიუ, რომელიც არ იქნება ისეთი მაგალითად 1200 კალორია წაიღოს. აი მე მგონი chicken burger ესე მახსოვს, რომ თქვა რაღაც 400 კალორიაა და პატარა free, ანუ სულ ერთად რო თქვა გამოვიდეს 600 კალორია, ხო? It's okay. ანუ მაგას შევჭამ, უშაქრო სასმელს დავაყოლებ, ვისი ამოვნებ ძალიან. და კიდე მექნება საღამოს კალორია, რომ მაგალითად მაგ მოხარშული ქათმის ფილე, ყველი, პური სახლის საჭმელი, რომელიც ძალიან მანაყრებს, მე და ძალიან დიდი ხნით მანაყრებს. ანუ მე მაგას შევჭამ კიდე. და ესე. ხო. და რაღაც ეგეთი მინდა. აი ევას happy meals გამოუწერ. გაკოცით.